миграции საერთაშორისო ორგანიზაცია Ольга Баблова ერთად ახორციელებს კამპანიას თემებზე ვიზა ლიბერალიზაციის 6 წელი უკვე მოგხსენებათ რომ 6 წელი გავიდა მას შემდეგ რაც ვიზა ლიბერალიზაცია დაიწყო საბუთებით აღარ დავრბივართ საკონსულოში და ქალთა миграция რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემა ლეგალური миграციის მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ და მოდი მოვიწვიოთ Ольга Баблова ავტორი პროდიუსერი და წამყვანი ჩვენთან სტუდიაში და მასთან ერთად უფრო დეტალურად ვისაუბრებთ ამ თემაზე ძალიან საჭირო თემა ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ძალიან დიდი გადინება ხდება ამიტომ და აღების განსხვავება გამარჯობა მოგესალმები ძალიან გვიძალია შენი სტუმრობა როგორ ხარ კარგად კარგად Пирикит, мадлоба тквен. Первое рикши минда ром давицот зустат им темит, ту ратом арис мнишнеловани ам темазе саупар. Мы чем лето пирога. Ратмам да разелопара. Инде хас мушаобди там проект зером гониаро ай ყველა ფერი დღეს უნდა მოგიყვეთ ერთიანად. Ესე იგი პირველ რიგში რა არის ეს კამპანია ხო რას ვახორციელებ? კი კი. ეს არის კამპანია миграციის საერთაშორისო ორგანიზაციასთან ერთად. Да, радрозилия, чем гадацема, რომელიც იყოს ავტორო, იმას მილობით სოციალურ ქსელში. Да, ყველაფერი ეს დაგიგმილი ჩვენი ვიდეო ინტერვიუები, იმიტომ რომ ვიდეო ინტერვიუების ფორმით ვაკეთებ ამას, გახკეთდება რეგიონალურ ტელევიზიებში. Ანუ ვაძლევთ რეგიონალურ ტელევიზიებს. ძალიან მნიშვნელოვანი. კი, და რატომ რეგიონალური ტელევიზიები უფრო სიმარტივესთვის, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში დღეს ხედავთ რომ კომერციულ არხებზე არის ესეთი პოლიტიკური ცუნამი, დიდი ომია და ამიტომ მაყურებელი, რომელსაც სჭირდება საკუთარი თავი დაინახოს და დაინახოს ის, რაც მას ეხება, ძირითადად ყოფილია რეგიონებში. ეს ჩვენს გავაკეთეთ ეს კვლევა და კიდე ძალიან დიდი რეიტინგი აქვს, რამდენიმე, ესე 18 არხია თუ შეიძლება მეტი ყველას ერთად. Ანუ გადავწყვეტეთ, რომ აი ჩვენ ეს მასალა, რასაც მოვა გავაკეთებით, ეს არის სამი ვიდეო რგოლი, რომელიც ეხება ერთი ქალთა миграციას, ლიკა როგორც შენ ახსენე, უვიზო რეჟიმი და ასევე ლეგალური миграცია. ეს არის უკვე ამ არხებზე. Არა, ჯერ არა, იმიტომ რომ ხვალ არის ვიზა ლიბერალიზაციის 6 წლის თავი. Да, ამ შემთხვევაში უკვე საშუალება გვექნება, რომ миграციის საერთაშორისო ორგანიზაციის ხელმძღვანელობამ გააზიაროს თავის საიძე, თავის გვერდზე, ჩვენ რადროზილიას გვერდზე, თქვენი დახმარებით კიდე მაყურებელმა მიიღოს ინფორმაცია და შემდეგ უკვე რეგიონალურ ტელევიზიებში იყოს ესეთი ცდომა მასივ და ძალიან დიდი მაყურებელი ყოლია და თან ახალგაზრდებსაც აქვს ძალიან დიდი საქართველოში აი წლიდან წლამდე უფრო და უფრო იმატებს ეს миграციის საკითხი და განსაკუთრებით ქალები გადაადგილდებიან ხოლმე ქვეყნიდან და აი რა გზები და აი ეს არალეგალი მიგრანტი კიდე ცალკე ძალიან დიდი პრობლემა რა საფრთხეების წინაშე დგას ამ შემთხვევაში მაგალითად მოქალაქე რომელიც გადადის და ქვეყანას კვეთს და როგორ შეიძლება თქვენი პროგრამა დაეხმაროს ამას რომ კი ბატონო მესმის ეხ ჩვენ ვაპირებთ რომ ეს სხვადასხვა თემები რომლებიც არის თქვა საინტერესო საზოგადოებისთვის აი ნელ-ნელა ესე მშვიდეთ ვარჩიოთ თემატიკა და ნელ-ნელა რაღაც სხვა ფორმატი შევქმნათ და ასევე არ მხოლოდ საქართველოსთვის საქართველოსდან იყოს ინფორმაცია იყოს უცხოეთიდანაც მეტად რეგიონებიც მოვიცვა და უფრო გავცდეთ ამ სივრცეს ერთი პირველი რასაც მეკითხებთ ეს ძალიან სერიოზული თემაა ჩვენი ქვეყნის ისტორიისთვის ხო ეს миграციის საკითხი 90-იან წლებიდან დაიწყო და ეს თვითგადარჩენის ინსტინქტი იყო სოციალურ-ეკონომიკური პრობლემებიდან გამომდინარე ადამიანები იძულებული იყვნენ დაეტოვებინათ ტერიტორია და აი ძალიან სწორად ახსენეთ ლიკა შეც ამბობდი ქალებთან დაკავშირებით ეს იყვნენ ქალები რომლებსაც დაატოვეს ესე ოჯახები წავიდნენ და სხვათაშორის 40% ამ წასული ქალებიდან არის ინტელექტუალური миграция. Ეს ნიშნავს რომ ამ ქალებს ჰქონდათ აკადემიური განათლება მიღებული, იყვნენ კარგად სოციალურად ინტეგრირებულები, ჰქონდათ სამუშაო, რა ვიცი, ოჯახები, ყველაფერი წავიდნენ დატოვეს რომ გადაერჩინათ აი ეს თავიანთი ოჯახები. მათი ოჯახები. ამიტომ მათთან დაკავშირებული თემა კიდე ცალკე განიხილება ამ миграციის საერთაშორისო ორგანიზაციასთან ერთად და რატომ? იმიტომ რომ ქალების უმრავლესობა, მიგრანტების, ჩვენი მიგრანტების უმრავლესობა ესე იგი დაახლოებით ქალები წარმოადგენს 50% ესე ევროპის ქვეყნებში და 80% აქედან საბერძნეთში და იტალიაში მუშაობს. რაც ნიშნავს, ეს არის არალეგალური миграция. და როდესაც არის, თქვათ, მოთხოვნა თავშესაფრის, ეს миграция კიდე სხვა ფორმით განიხილება. პროგრამა როგორ იცავს ამას? აი როგორ ნახე, როგორ არის, იცი, ის მეორე ნახე, ადამიანებს ჭირდებათ მეორე უკან დაბრუნება. ძალიან ბევრია 2020 წლიდან უფრო ადრეც თვალს ვწდები, დაიწყეს უკან დაბრუნება. ამიტომ აი საერთაშორისო ორგანიზაციების მნიშვნელობა ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ ეხმარება ჩვენს მოქალაქეებს, ქალებს
ხელებს საპროგრამებით, არსებული პროგრამებით, სახელმწიფოსთან თანამშრომლობით მათ ინტეგრაციას, იმიტომ რომ შესაძაც ოჯახში ხარ გაუცხოებული. უკვე აღარა გაქვს ადგილი, უკვე აღარ იცი ვინ ახარ, რატო წახვედი, ხშირი შემთხვევაში ოჯახები ფორმალურ სახეს ინარჩუნებენ. Მე რის შორდებიან, ბევრ პრობლემას აწყლებიან რა ეს ადამიანები. ამიტომ არის ესეთი შულები არ იცნობენ პრაქტიკულად და ძალიან ბევრი რისკი. ხო, აი შულებიც და სამ და რაც შეეხება რესპონდენტებს, ვინ არიან, ვინც ავარჩიეთ ეს რესპონდენტები, ლიკა ერთ-ერთი მათ შორის, რომელიც არის ვიზა ლიბერალიზაციის ნაწილში, თუ რა მნიშვნელობა ჰქონდა ვიზა ლიბერალიზაციას და ყველა ლაპარაკობს რამდენად ეს მონაწილეები რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის პოლიტიკურად თუ პრაქტიკულად ის გადადგმული ისტორიული ნაბიჯი. Ну, ლიკა თავისი ცხოვრების სტილიდან გამომდინარე, შემდეგ არიან სტუმრები, რომლებიც ასე თუ ისე, ეს არის ინტერვიუების სერია, დიდი ხა განსაკუთრებული ახალი ფენომენი გადაცემის არ არის. არის საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, ასევე შრომისა და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, ან სახელმწიფოს წარმომადგენლებიც არიან. არის ლევან კოღოვაშვილი, ვინც კონკრეტულად უნდა მეთქვა, რომ ლევანს აუცილებლად დაელაპარაკეთ, იმიტომ რომ თქვენ რა თქმა უნდა ნანახი გაქვთ ეს ფილმი. მისი გადაღებული ამერიკაში ჩვენ რეგულ ქალბატონებზე და ხო აი ძალიან ნიშანდობლივია რომ ლევანი ყავთ ამ და ძალიან კარგად ილაპარაკა არა მხოლოდ ქართველებზე გასაკეთებენ თვითონ ამერიკა რა არის დღეს რომ ძირთადად ხო ეს ქალები ოჯახებში არიან დასაქმებული და უვლიან მათ ხო ასაკოვან ადამიანებს და რა არის ეს ამერიკა თავის მარტოხელა ქალებით ამავდროულად ჩვენი წასული უკვე იქ მარტოხელა ქალებით და ზოგადად რა არის სისტემა სად არის ოჯახი საბოლოო ჯამში და ვინ ვისულის ეკონომიკური მდგომარეობა რას უშვება როგორ აუცილებელი ძა დიდი ბუკეტია ინფორმაციის რა ლევანთან საუბარი და კიდევ არიან ხო და მიგრაციის სააგენტოს აი წარმომადგენლები ორგანიზაციის წარმომადგენლები ვინც კონკრეტულად იყვნენ ჩართულები მიგრანტების დაბრუნებაში, ამავდროულად პროგრამების შექმნაში, საქართველოში ის ყოფილა. აი მე რო გავეცანი, ვინც არის მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის ხელმძღვანელი, სანია ლუკოვაცი, ვილაპარაკეთ რამდენიმე ჯერ შევხვდით და ვთქვით, რომ აუცილებლად უნდა გავეკეთებინა ესეთი თემა, რადგან მე მაინტერესებდა უკვე სხვა თემები და დაემთხვა იმას, რომ ვიზა ლიბერალიზაციის 27-ში არის 6 წლის თავი და ამავდროულად ხედავთ რა ხდება საქართველოში, რამდენად მნიშვნელოვანია ევროპასთან ინტეგრაციის გზა. და რამხელა ეს ნანა ჯანელიძე საუბრობს მაგალითად, რომელიც ლაპარაკობს, რას ნიშნავს ეს ევროპასთან დაახლოება, ხო? ანუ არის ეს მოიცავს სხვადასხვა სფეროს, მოიცავს სხვადასხვა თემას და ამის ერთობლივ თანამშრომლობს. აი ნანა საუბრობს მაგალითად კინოინდუსტრიების დაახლოების მნიშვნელობაზე. და ასე შემდეგ, ანუ ყველას აქვს თავისი კონკრეტული ამბავი. რადგან ახსენია ეს ვიზა ლიბერალიზაციის 6 წლის თავი, მოდი ვისაუბროთ, აი რა მოგვიტანა ამ ვიზა ლიბერალიზაციამ, რა ბენეფიტები მოიტანა, ასე ვთქვათ. ჩვენ უკვე ახსენეთ ჩვენ ის როგორ ლაპარაკეთ. არა, როგორ დავდიოდით ჩვენ ვახსენეთ უკვე დასაწყისში, საბუთებით ხელში. რიგებში. ნერვიულობით და ხო, აი ჯერ რომელი რამდენიმე ქვეყანაში დღე ჯერ კიდევ დგავართ რიგებში. კი, მაგრამ ნუ ეს 22 ქვეყანაში შენგენის ქვეყნებში უკვე შეგვიძლია 180 დღის განმავლობაში წელიწადში 90 დღე, 90 დღე ვიარებთ და ნუ რა ბენეფიტები ხა ხო? ეს ის არის, რომ ჯერეთი მიგრანტები ვახსენეთ და ამდენი ადამიანი რომელიც წასული იყო საქართველოს და მას შეუძლია ოჯახის წევრი ნახოს. შეიძლება წახვიდე და ნახო, შობლები წლები ვერ ნახულობდეთ შვილებს, შეუძლიათ უკვე გადაადგილება, ჯერეთი მათი ნახვა ვინც უცხოეთშია. მე ხა ქრისტიანული ცივილიზაციის ნაწილია საქართველო. და ჩვენი კულტურა, ჩვენ საუბრობთ ხშირად თემაზე, ხა მინდა და მეთქვა, იმ დღეს სწორედ შენთანაც მინდა და მესაუბრა რო შევხვდი და მე ამომივარდა თემაში. საქართველოზე ვსაუბრობთ, რომ საქართველო არის პოსტსაბჭოთა საქართველო, პოსტსაბჭოთა საქართველო. თითქოს საქართველო იყო საბჭოთა და ეხლა არის პოსტო. ხო, მაგრამ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი თემა ის არის, რომ აი როგორც ახლა პანტერას ვერ გაუშვებ და შაზელიზეს ვერ და კატად ვერ იქცევა. აი დაახლოებით ეს არის, რომ კავკასია ვარ, ჩვეულებით, ჩვენი იდენტობით, გეოგრაფიული მდებარეობით, ჩვენი გენეტიკური მეხსიერებით, ფსიქოლოგიით, მენტალიტეტით და ეს ხასიათი ქართული, რაც ჩვენ გვაქვს, ძალიან განსხვავებულია, ძალიან გამორჩეულია და ნებისმიერი ადამიანი. თქვენ ეს კარგად მოგეხსენებათ. ალბათ კი, შედარების. ხო, შედარების საშუალებით კი, ხა ვიზაც ლიბერალი ვიზა ვიზიტის თარგმნა, მასაც უფრო უკეთესად შეიძლება, ტურისტიკაი თაობა მოდის.
ძალიან კარგად ხედავენ რა როგორ ხდება უკვე და რა არის ჩვენთვის საჭირო. ეს ევროპა არ არის ელდორადო დედამიწაზე, რომელიც ღთიური ადგილი, რომელიც გადმოგვაფერთხეს. ახლა ხო ხედავთ იქაც რამდენი პრობლემებია ხო სოციალური საფრანგეთში, მაგალითად ისეთი კრიზისია, რომ წარმოუდგენელი რეალობა რეფორმებთან დაკავშირებით საპენსიო. მაგრამ ეს არის ტერიტორია, ადგილი, კავშირი, რომელიც ჩვენს მენტალურ თუ კულტურულ ფესვებთან ძალიან ახლოს არის გაგებით. და ამიტომ ეს ჭირდება ზუსტად ახალგაზრდებს დღეს, რომ იქიდან მიიღონ მაქსიმალური საუკეთესო კეთილდღეობაზე ორიენტირებული ინფორმაცია. და ამდროულად კულტურული ცვლა და ასე შემდეგ. და მე მგონი, რაც მოგვიტანა ვიზა ლიბერალიზაციამ, ეს არის ის, რომ პარტნიორები ვართ ალბათ უფრო სანდო. მე არა ვარ პოლიტიკოსი, მაგრამ როგორც მოქალაქეს და ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, მაქვს საშუალება, რომ რაღაცა სხვა ფორმით მივაწოდო ინფორმაცია, ასევე თქვენი საშუალებით. რა მოლოდინი გაქვს, რა გავლენას მოახდენს, როგორ ფიქრობ, ეს სერია, ასე ვთქვათ, ინტერვიუების მოქალაქეებზე? იცი რა არის, რო გითხრა, რომ რევოლუციას მოახდენს, ნამდვილად ვერა, მაგრამ ამ შემთხვევაში იქნება ყურადღება გამახვილდება მაქსიმალურად და ვეცდებით, რომ მაქსიმალური ყურადღება, ეს იყო პირველი საცდელი თან ამ ინტერვიუების სერია. და მე მგონი, რომ იქ რეგიონებში, სადაც ძალიან აინტერესებთ ინფორმაცია, საკუთარ თავში მათზე მორგებული ინფორმაცია და მათ საჭიროებზე, რომ თავის თავს ხედავდნენ, მე მგონი, რომ მნიშვნელოვანი იქნება იმისთვის, რომ ის კონკრეტული დეტალები თუ რა დოკუმენტაცია არსებობს, როდესაც მიდიხარ ევროპაში, ფირმა არ იცის. თუ არ იცია, რა თქმა უნდა, თუ რას ნიშნავს ეს ევროპასთან დაახლოებული პროცესი ვიზასთან დაკავშირებით. აი ის შინაარსობრივად თუ რატომ არის ევროპა ჩვენთვის საინტერესო და რა დოკუმენტაციით და ფორმით უნდა მივიდეთ იქამდე, ამას ნამდვილად გაიგებენ. ამიტომ მე ვთვლი, რომ აი დღევანდელ რეალობაში, როგორც ესე მნიშვნელოვან პროცესებს გადის, ხო? ამ ქვეყანა ევროპასთან ინტეგრაციის ძალიან ესეთ რთულ სამადროულად რაღაცა ფორმით, მე არ ვარ ხა არც პოლიტიკოსი და არც ანა ამბიცია ამის არ გამოჩნია, მაგრამ ყოველას გვაქვს ჩვენი სიტყვა, რა ფორმითაც შეგვიძლია ამ ყველაფერს ხელი შეუწყოთ. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, მადლობა. ოლგა ბაბუანი იყო ჩვენი ამ ბლოგის სტუმარი.